ტექნოლოგიის განვითარებასთან ერთად ჩვენი ცხოვრების ყველა სფეროში რობოტების შემოსვლაც დაიწყო. ბელგიის ქალაქ ოსტენდეში ერთ-ერთ საავადმყოფოს მისაღებში რობოტმა დაიწყო მუშაობა. Riferis სახელის რობოტმა 19 ენა იცის და მასზე დამონტაჟებულ ეკრანით ყველა მოთხოვნილებას დროულად აკმაყოფილებს. 120 სანტიმეტრიანი რობოტი თავის მოვალეობას წარმატებით ასრულებს. დღეღამეში 20 საათს მომუშავე რობოტი განსაკუთრებით ბავშვებს და მოხუცებს დიდ დახმარებას უწევს. ბელგიის სხვა საავადმყოფოებში აპირებენ ამ პროგრამის განხორციელებას.